2012 წლის 11 ივლისს საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თურქეთის დელეგაცია ეწვია. დელეგაციის შემადგენლობაში იმყოფებოდნენ თურქეთის იუსტიციის მინისტრის მოადგილე, სასჯელ აღსრულების გენერალური დირექტორი და მოსამართლეები. დელეგაცია საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანი, დეპარტამენტების უფროსები და თბილისის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეები შეხვდნენ. შეხვედრის მიზანი თურქეთის მხარისთვის საქართველოში მიმდინარე სასამართლო რეფორმის გაცნობა იყო. საუბარი შეეხებოდა საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს უფლებამოსილებას, საქართველოში სასამართლო რეფორმის მიმდინარეობის მთავარ მიმართულებებს, რეფორმის ფარგლებში განხორციელებულ ღონისძიებებსა და სამომავლო პერსპექტივებს. უცხოელმა კოლეგებმა დადებითად შეაფასეს საქართველოში გატარებული სასამართლო რეფორმა. დეტალურად დაინტერესდნენ რეფორმის ცალკეული საკითხებით და აღნიშნეს, რომ საქართველოს პრაქტიკა მათთვის მნიშვნელოვანია. დღეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ესტუმრა თურქეთის დელეგაციას, რომელსაც ხელმძღვანელობდა იუსტიციის მინისტრის მოადგილე და შემადგენლობაში იყვნენ მოსამართლეებიც ასევე. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა ასეთი შეხვედრები. ჩვენ საკმაოდ ინტენსიური შეხვედრები გვაქვს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან და პირველი მთავარი რაც არის, რომ ჩვენ მოახდინეთ ინფორმაციის გაცვლა სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, როგორც საქართველოში, ასევე თურქეთში. მათი მხრიდან გამოიცა მოსაზრება, რომ ჩვენ უფრო გავაღმოთ ურთიერთობა თურქეთის მაგისტრატურის უმაღლეს საბჭოსთან და ჩვენ მხრიდანაც ვფიქრობ, რომ დიდი სურვილი არის ამის მიმართულებით. ასე რომ ასეთი შეხვედრები ყოველთვის ხელს უწყობს, როგორც ერთის მხრივ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას და საქართველოს სასამართლო სისტემის პოპულარიზაციას, ასევე კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის მიღებას, თუ რა ხდება ჩვენ მეზობელ ქვეყნებში და არამხოლოდ მეზობელ ქვეყნებში. და რა შეეხება თურქეთი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია ძალიან ბევრი მიმართულებით და მიმაჩნია, რომ იურიდიულ და სასამართლო სფეროში თანამშრომლობა ძალიან წარადგება ორივე ქვეყნებს.